გამარჯობათ, მოგესალმებით ბატონო რემბო, როგორ ბრძანდებით? ჩვენ გავიგეთ ახალი ამბავი თქვენზე. ამდენი პროფესია გამოიცვალეთ, მერე მიდიოდით თქვენ არჩევნებში გინდოდათ მონაწილეობა და ესაც გადაიფიქრეთ. ხო და მიდიხართ ბიზნესში, ხო როგორც გავიგეთ? так, ესა. ბატონო რემბო, რა ბიზნესია, შეგიძლიათ გითხრათ? ეხლა ეს ამას დიდი იდეებია და ამას ჭირდება ერთი კვირა. მე გორებოდა. ერთი კვირა? თქვენ წარმოიდგინეთ. ერთ კვირაში გვეტყვით? ეს მომზადებით. ეს არის ჩემი იდეოლოგია, ჩემი გამოგონება. ანუ ეს არის ორ შაბათ, სამ შაბათ, ოთხ შაბათ, ხუთ შაბათ, პასკებს შაბათი და კვირა. ეს განზომილებებია, ესე იგი. ამას მოხსნე მეგობრებო. ბატონო რემბო, აი ეს რას ნიშნავს, ვერ გავიგე. აი რა არის ეს? როგორც ხვდებით, 7 წელია მეგობრებო და დღეს ამის ჯერია, ვინაიდან და რა. და ეს ბიზნესა რა კავშირშია? როდის გავიგებთ?